შემდეგ. ეხლა რაც შეეხება იმ ინფორმაციას, რაც ბოლო წუთებში ხდება ჩვენთვის ცნობილი. რეალურად ხო, უკრაინაზეა საუბარი. რაც შეეხება თქვენს ლიდერს ბატონ მიხეილ სააკაშვილს, ის იმყოფება უკრაინაში, კურორტი ტრუსკავეცი და რა სიმბოლურია ტრუსკავეცში მისივე ენაზე რომ იმყოფება ეს ადამიანი. ის იმყოფებოდა ღამე ვითომ ვიდეოს რომდებდა ბათუმიდან სასტუმრო რიქსოში. ეხლა ამ ინფორმაციის გახმოვანების შემდეგ შეიძლება დაიმალოს, მაგრამ ეს ინფორმაცია არ დაიმალება და კიდევ ერთხელ ამ კაცმა დაამთავრა საკუთარი პოლიტიკური მოღვაწეობა საბოლოოდ. კიდევ ერთხელ აი ამ მოქმედებით, ამ ბინზური ფეიკით, რომელიც დღეს გამოამზეურა, ვითომ დაამთავრა ნაცმოძრაობა, საერთოდ ეს ერთი მხრივ არის ძალიან კარგი, იმიტომ რომ ამ ქვეყანას სჭირდებოდა რომ პოლიტიკურად ამორალური ძალა უნდა დასრულებულიყო, წავიდა ვაბანკზე და ამ ვაბანკის შედეგად, ამ რისკის შედეგად მიიღო ის, რომ ნაცმოძრაობა დღეს დასრულდა და ამას ქართველი ხალხი ნაცმოძრაობის ყველა წევრს და ლიდერს ხვალ უკვე აჩვენებს საარჩევნო ყუთებთან. ახლა